შიმშილობა არ არის ის ფორმა, რომლითაც სახელმწიფოს მიმართ გადაწყვეტილებების იძულება უნდა ხდებოდეს. ეს განცხადება პარლამენტის თავმჯდომარემ გააკეთა და ნაციონალურ მოძრაობას მოუწოდა, გაუფრთხილდნენ საკუთარ ჯანმრთელობას. შალვა პაპუაშვილმა მოშიმშილე ოპოზიციონერი დეპუტატების მონახულების შემდეგ თქვა, რომ ეს მათი უფლება და შეუძლიათ იშიმშილონ, თუმცა მნიშვნელოვანია ითანამშრომლონ პარლამენტის აპარატთან და ამ მხრივ საკანონმდებლო ორგანოში იყოს სიმშვიდე. ნაციონალური მოძრაობის დეპუტატებმა დავით კირკიტაძემ, ანა წერეთელმა და აბდულა ისმაილოვმა შიმშილობა 15 დეკემბერს გამოაცხადეს. მოგვიანებით მათ კიდევ ერთი დეპუტატი თემურ ჯანაშია შეუერთდა. ფიქრობ, რომ შიმშილობა არ არის ფორმა, რომლითაც უნდა ხდებოდეს სახელმწიფოს მიმართ გადაწყვეტილებების მიღების იძულება. ამიტომ მოუწოდე მათ შეწყვიტონ შიმშილობა, გაუფრთხილონ საკუთარ ჯანმრთელობას. მეორე სხვა რა თქმა უნდა მათი უფლება არის და შეუძლიათ შიმშილონ, მნიშვნელოვანი არის, რომ ითანამშრომლონ პარლამენტის აპარატთან და ამ მხრივ იყოს სიმშვიდე პარლამენტში და ფიქრობ გუშინდელი და დღევანდელი დღე 5-7 გუშინშვიდათ იყო და დღესაც ასე იქნება.